როგორ ახარ ჩემო სიხარულო? მძავრცება. გადარბენა, გადბრბენა. ხო, ნუ თავზე თვალმო მივიდა ესეთი. აი ხამაში ერთი შეკითხვა დაგისვა. აი 15 წელს ასაკში როგო დარჩევანი მუსიკოსობასა და კალათბურთშორის. ხო არ დანოფე ხარ რომ მუსიკოსი რო გახდი ესეთი ჩვენთვის ყველასაც საყვარელი და დიდებული. ისე რა, თემო. ესეა. შენ ზუსტად ეს კალაბუც უყურებ ამ ევროპის ლიგას, ანგლიას, მე ხარება ხელები დღემდე, მაგრამ ესე მეგონე სწორი გადაწყვეტილება მივიღე თავარი რომ მე მივიღეს, იმიტომ რომ მე ადამიანებზეა ლევან ეცხიველი ჩვენი უდესე ადამიანი, ყოფილი ჩვენი მწვრთნელი დინამოს აგრებს, მამას როგორ ეხუცებოდა რომ აი არ დაანებოს თავი და იგას მე დავდიოდი თქვენ თამაშებზე თორმოში რო თამაშობდი და რაღაც და შე რო გამოდიოდი მოწინააღმდეგის გუნდში ისეთ პანიკა იყო ყველაფერი ძალიან კარგად მახსოვს. მაგრამ мама მერე ესეთ კაფეოთ უპასუხა რომ მე არ წვიტავ თვითონ და გადაწყვიტოს ეს შეძვი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ну თემო მე მეგონა სწორი გადაწყვეტილება მივიღე. საერთოდ ცხილაძე თემო მეგონა ჩვენ რაღაც ჯერ გვაქვს ისეთი რომ ჩვენ ველაპარაკებით ჩვენ მსმენელს მათიენით სულისმინდება სულ უნდა სულ აინტერესებს და ყოველთვის აქტუალურია და ყოველთვის ხიტია იმიტომ რომ ხელოვნურად შექმნილი არ არის სიყვარულით არის სიყვარულით არის შექმნილი და არა რაღაც რაღაც ჩვენი სხელაზე სხვაშვილის არის შენ რო გამიკეთე ცხილაძგან როგორც ეს მე ჩამოვიკიდე არც ეს შეხედაზე უამისოდ მე არ მედივარ და ეს ყოველდღე ყველაფერი გამოდის იმიტომ რომ ეს ცხელი. იმიტომ რომ ეგეც სიყვარულით გაგიკეთე ჩემო. სიყვარულით შენება ეს სწორი არჩევანია და შედეგი სახეზეა რომ აი მაგალითად 4-ში ჩემი საუბილიო კონცერტია და ნუ ვარსკვლავს ძნიან ეს ჯეჯოდეს მეორე ხარისხოვანია თავარია ჩემი აი ეს ზვა სიყვარული რომელიც თან მე მივიღე გადაწყვეტილება რომ აღაბო იქნება საქველმოქმედო. საჩუკარი შენ საყვარელს ხანდელს ის მოსაწოვები რასაც მე ვარიგებ ჩვენ ვარიგებ და აცხება ძალიან კაი დიდი ესეთი რიცხვი ამ ბილეთებისა სიმბოლურად დავადე 5 ვარი დღეს ასანთი აღეს 5 ვარი მაგრამ საკმაოდ სიმპათიური თანხა გვდება და პირადად მე მინდა რომ ეს ამ თანხით დიდი სიყვარული აუზია რომ ჩვენ მოხუცებულებს თავშესაფარში აი უპატრონო ადამიანებს და გარდა იმისა რომ ჩვენ ხალხს ვემსახურებით ეხლა მოდი პატარა ესეთი კონვერტი მაქვს კითხვებით სპილო ჩემი ცნობილი მეცახელია ნუ თესოფლუსი ელეფანტი ვარ მე ერთი მგონი შენ გაქვს მეცახელი რომელსაც ეთახმები ეს მეცახელი მე ჩემ ელსმეში, ჩემ ტელეფონში. ვიცი, მასე გიწერია. არა, რაში ეცი საქმე. ერთადერთი მაგ მესახელთან მაკავშირებს ის, რომ ისის თევზია და მე თევზი ვარ გოროსკოპით. და მეორეც ერთი მამაჩემა, რომელმაც ეს სახელი მაშინ დამიძახა, ეს იყო არა იმიტომ, რომ მე მაგალითად მაგ თევზს გავარ, არამედ დიდი იუმორის პატრონი ყავდა და ეს იყო უბრალოდ შე რომ დაიბადე 5 და 600. შენს მერე მე დავიბადე 3 და 600 და მე უფრად კილკასავით ჩანდი შენთან შედარებით და კილკა დავარკვა. ხო, მე ძალიან მაინტერესებს, აი ხალხს დაელაპარაკო შენი აი ესეთი კაი მყარი, ერთგული ოჯახი რო ყავს, აი საიდუმლოება შენი ოჯახის აი ამ ერთგულების სიმყარის გვერდში დგომის თავის. უთეთ პატრონისება და მართალი დამოკიდებულება და ისე და ესე კომფორტულად როსაც გძობ თავს რომ შენ ენაზე რო გელაპარაკებიან რო შენი ესმით ან როგორ შენს იგივე და მე აქ თავარია რომ ერთგულება ერთმანეთის ერთგულება ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია მე უბედნელესი ვარ რომ მე დღეს ყავს მეგობარი რომელიც ერთი საფეხრელი აქვს რომ მე ვიყო კომფორტში მე არაფერი ამეთქილოს და აქედან გამოდნარე უკვე მეს უკვე ჩემ ამაძობაში უკვე თამამი ვარ და ყოველას უსურვებ მე ამ მდგომარეობას ჩემი შვილები საქართველოში არ ცხოვრობენ. ჩემი შვილები საბეზეში ცხოვრობენ უკვე 30 წელია. შენმა შვილებმა საზოგადოებრივ ცხოვრება გადაწყვიტეს და
Tam ona çemi ulamaz tam alamına. Gatkoluya Barcelona'yı ulamaz arkası vasya varılıyor da. Ay Sibaris'in içi ilk ondan bana. Rato arga arzalan, tuva peri arzalemez. Mevzunu ilk uşağı ak mesleçi. Ay Şemşir Lebze'minden Ruan... Şemşir Lebze gibi atanı. Tam ona Espanitis mukallakıya. Şöyle padara... Absolut urat rogorz goroskopit. İse ყველანაირად შემიშვილი აი მხრივ რომ აი ზუსტად ხან რას მოეკიდება ხელვნებაზე მაგ ლაპარაკი ხან ძერწავს ხან ხატავს ხან იმაშება და სულ ხელოვნებაშია ესე იგი აბსოლუტურად მეც მთელი ცხოვრება ხან რას მოეკიდებოდი ხან რას ესე იგი თოიძეს დავამთავრე მე ისო მუსიკას დაუბრუნდი ხან ძერწავ ხან ესე იგი აბსოლუტურად ესე რომ დაგემსგავსო შვილი ნაღდათ არ მინახდა ნიკუშა ნიკუშას აბსოლუტურად ჩვენსკენ არის ჩემოგრომა აქიდან რომ მიდიოდა ამერიკაში უკვე თავისი ორი დისკი მაშინ ჩიბოსთან ჩვენ აჩიკო ბურჯულაძესთან ჩაწერა მე იქ თავის პროფესიას აქ თეატრალურში სწავლობდა ოპერატორობაზე ეხლა რაღაც ვიდეო რგოლებს აკეთებს შეკვეთი სხვადასხვა ღამის კლუბებისთვის და რაღაცეები და თან პარალელურად ინგლისურენოვან იმიტომ რომ ენა იცის ფანტასტიკურად და წერს რაღაც რაღაც სიმღერებს და ცალკე კონცერტებზეც გამოდის უფრო ძირითადად გადაღებებით არის დაკავებული. რატომღაც არ ვიცი, მე არ ვეთანხმები, მაგრამ ბევრი ეძახის რომ არ გავხარტო თქვენოდან. კი, ზომებში დაღდა დაარგევართ, მაგას ვერ მოვიწყვებით, მაგრამ აი შენ რას ფიქრობ მაგაზე? არა, არა, ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ ძალიან ბევრი ამის ახსნაზე ცალკე გადაცემა აჭირო, მაგრამ ხო მე ფიქრობ, რომ მე კი არ ფიქრობ, მე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ფიზიკურად დაზაისა და ჩვენ ამას ვერ გაიგცევი, იმიტომ რომ სისხლი გენი აქვე მინდა თქვა, რომ მე და თემო ძალიან ამაყები ვართ, რომ ჩვენ ისეთი მშობლების შვილები ვართ, რომ სამოყო ადამიანი მამა იყო რცხილაძე, იურისტი, დედა კუკუნია ანდღულაძე, ექიმი და სხვა შორის ჩვენი სპეციალობით თემო ჩვენ ორივე ვართ, ექიმებიც ვართ. Хаз мехмаребит. Рагасагац ткивилебис гадалохвату ჩვენ ამჟე მოქმედებით. მე დიდი იმედი მაქვს და რა შეეხება იურისტობას ჩვენ მუსიკოსები ვარ და ხშირად ეს ჩვენ რაღაცა მამის ეს გენეტიკაც გვეხმარება რაღაცაღაც გათვლებში და ამის მე მაგათად მე ახავა მაგრამ ეხა მასისთვის ცოტა ესეთ რამე პრინციპში სოთას გასხვეულები ვართ, მაგრამ ამოდროს მესესაკვი რომ მესესკენაა რომ ძალიან ბევრი რამ ჩვენ ესეთ სახასიათო ზგავსება. ჩემი დანაშაული შენ თავზე აგიღია. ეს დიდი ისტორია, რადგან პატარა იყავი და არ დაიჯდებოდი. ანუ ისაც ჩენი სიტყვები იყო მაშინ. ის რას მე ჩავიდნენ მამაში რატო ჩავიდნენ არ ვიცი. იმიტომ რომ პატარები ვიყავით, რომ გაიდენდი. მე არა, მე უკვე ვიყავი, უკვე მისული ვიყავი, პასუხის გება რომ უკვე მოეთხოვება და ოჯახმა უცებ გადაწყვიტა, რომ პრობლემა რო ყოფილიყო, შენ თავზე რვა დაიღე, ეს მომენტი მე არ დამოვიდა, ეს დღემდე ხალის უნდა მე წავმიდგენე იმ ორი ადამიანის ოკი რომ რაღაც 1 საათის გამოყვანილს ვახათახელი პატარა ზაპოროჟეცი, პატარა ეს უზერი და უცებ მაგანა რო აფეთქდა შენ მოყევი ეს ისტორია ესე ჯობია. ნუ არა, წემიანი დღე იყო რაღაც ძალიან ისეთი ლამაზი დღე სახში ვიჭექით და არ ვიცოდით. არ ვიცოდით რა გაგვეფუჭებინა მე და რომას და ხუთკაპიკიანი ბუშტი წყლით გავბერეთ და რომას ეჭირა და აპირებდა მეზობლის კარი მოდიო და იმაზე სროლა თავიდან. ვიღასაც ოქონდა. მე გამოსტა აი საცდავი ახალ-ახალი ვაზიდან გამოყვანილი ზაპოროჟეცი მოდიოდა და თქვი იმას და რომა მისე კარგად დაუმიზნა. რო გაუშვათ, არ ვიცოდი თურმე წყალი ყოფილა ძალიან ძიმე, ქვაზე ძიმე და ყველაფერი ძიმე და მოარტყა ნუ ახლა სროლა კალათბურთელი და სუფთად ბადეშიო რო იტყვიან სახურავზე ცენტრში რომ მოარტყა. Ну, а ესეთი ორმო გაჩნდა ზაპოროჟეზე და მანქანიდან ძღოლი გადმოვიდა მოკუზული ისეთი მოკუზული. მაშინ ჩაშვების ის იყო ინსტიტუტი რაღაცეები და უცბად ჩაგვიშვეს იქ ერთი ორმა კაი მეზობელმა და
ამოვიდა კაცი და პირველი რას თქვა რომ თუ ომი დაიწყო რაღა პირველი ბომბი მე მოხდაო აი მაღაზია მქონდა გართულებაო და მაშინ და ესე იგი რომ რო მე უსრულწოვანი ვარო და შეიძლება დამიჭირონო და ამიტომ შენ არა ხარ სრულწოვანიო და მე შევედი საპირპარეშოში ჩავიკეტე და არ გამოდიოდი ცოცხალი დავით ნუ მამაჩემს დაუჭდა მე მანქანის გაკეთება როგორც ხოლოს ხოლოს ეს დიდი ისტორია კაი ისტორია თვითონ ქორწილის პრემიერის შემდეგ ძალიან პოპულარული იყავი ნუ ეს ისტორია იმ პერიოდში უსტაუბრეთ თაყვანისმცემლები ყოლია ჩეთვალზე ხდებოდა ეს ლაბრის აბსოლუტურად მეტაფები ამ კითხვას რომლებიც შენს მიმართ გადამეტებით ყოველდღებას გამოხატავდნენ ეს იმდენად ცხადია რომ ესე იყო რომ ეხაც კი შენ არ გაკლია ეს პროდება მაგრამ მაშინ ახალგაზრდები მოვიყავით მაშინ ძალიან შენი გამოჩენა იყო ძალიან ისეთი მე მაგ შეკითხვაში ცოტა უფრო გადავალ ჩხიკთა ქორწილი არაფერ შუაშია ჩხიკთა ქორწილამდე მე დიელოში როცა ჩვენ ერთად ვიყავით მე მაშინ შენ დამიწერე სიმღერა საქართველოზე რომელიც იყო სუპერ ჰიტი და სოხუმში თუ ქუთაისში თუ სადაც არ იყო კონცერტები ესე იგი სიმღერაზე არ არსებობს რომ ერთხელ მემღერად ის სცენაზე იმიტომ რომ ბისზე და ბრავოზე მიწევდა რამოდენიმეჯერ ეს იმდენად ჩემი დამსახურება არ იყო რამდენადაც დამსახურება იყო რომასი და იმდიდებული სიმღერის მაშინ იყო იავნანას წერილების მიხედვით პირველ არხზე ნუ ერთი არხი იყო ესეთი გადაცემა რა ერთი არხი იყო მაშინ და მეორე არხი თუ იყო ეგეც არავინ არისოდა და კალბატონი ჯულიეტას მიყავდა მგონი ეგ გადაცემა და ხო მაშინ წაიკითხა წერილი რომ ბათუმიდან გამოუგზავნა ვიღაცა გოგომ რომ მე ვერაფრითო ვერ პოულოფო თემოს ფრცხილაძისო კოორდინატებსო და თუ არ გამომიგზავნითო მეო იცოდეთო თავს მოვიკლავო და ესო იქნება თქვენი ბრალიო და რატომაც აი ეს ყველაფერი წაიკითხა პირდაპირ ეთერში და მე იმ დღეს ვიყავი ჯონი მაისურაძის ჩვენი ბას-გიტარისტის დაბადების დღეზე და დავთვერით ძალიან და მეორე დღეს პახმელიაზე რუსთაველზე მივდივარ თავი მისხდება ლაღიძის ყლამდე მინდა რომ ჩემი დოზირება რომ მივიღო რომ იქნებ ცოტა აზე მოვიდე და რაღაცა ხალხი მოდი და ესა და ჩემზე და იცინიან და ჩუმა და რაღაც თითებს მაჩვენებენ და მე აზე არა ვარ რაშია საქმე მე რე ამიხსნას რომ თურმე ესეო და მაშინ კი საუბარი მეთქი რა გინდოდა ეს წერილი საკითხვა მაგრამ იყო ესეთი მომენტი შენი შექმნილი მუსიკა ეს იშვიათობა და ამიტომ ხო ეს 4 ივნის მართლა დიდი დღესასწაული იქნება დიდი საჩუქარი და საჩუქარზე მინდა გითხრა კიდე რომ აი ორბი გაგვიკეთა საჩუქარი რაღაცა ორი ადგილია ორფში მოსაწვევი ხო ორ ადგილიანი შენც უნდა გქონდეს შემოძმაო ხო ეს შენ ნეგმე ხო არა, ეხლა მეც მინდა საჩუქარი გაგიკეთო და 4 ადგილიანი გექნება ჩემო კარგი. აა, დიდი მადლობა თემო, ეს ძალიან ეს შენ თემო. არა, 4 ადგილიანი გექნება, აბა რა. დიდი მადლობა. ესანა ჩვენ გაგიხარდება 4 ადამიანი წახვალ და კარგად გაატარებთ ეს ჩემი ერთ-ერთი საჩუქარი. ეს დიდი მადლობა. ხო, ეს საჩუქარი მოკრა კომპანია Hostel-მა, უბრალოდ უნდა გადმოვიწეროთ ეგ მაგათი აპლიკაცია ტელეფონში. და შევირგოთ ესეთი кайი საჩუქარი. მურმესი მადლობა. იმდენად მოლოდელი იყო ჩვენთვის ეს საჩუქარი. სიამოვნებას გამონე თმა მომივიდა თავზე. იმდენად სასიამოვნო იყო. დიდი მადლობა. და მე ეჭვმახ რომ აქ ამ სასტუმროში ჩემი სტუმრების დროს კიდე პატარა მინი საღამოს ვაჩუქებდა. დიდი მადლობა. მურმესი მადლობა. ეს ჩემია. ოთხივე ჩემია დიდი მადლობა რომ მე და თქვენ არს თქვენ ტელევიზია თქვენ კომპანიას დიდი ადობა უთხრათ მე და თემო რო ჩვენთვის გამონახეთ რომ აქ მოგზანდეთ კიდევ ერთხელ გაასენეთ ძები ცხილაძეები ჩვენ საზოგადოებას არ დავიწყებიათ ეს ვიცი მაგრამ მაინც რაც მეჯერ შეასენეთ ას მით უკეთესია და ერთი რამ ისოთო ჩვენ არასდროს არ დავიღლებით თქვენ სამსახურში ყოველთვის თქვენთვის ვართ ყოველთვის გიგულა თქვენ გვერდში და ყოველთვის გემსახურებით ჩვენი მუსიკით ჩემი დიდი საჩუქარი საქომოქედო უფასო საღამო 4 ივნისი ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი გელოდებით ჩვენ მეგობრებთან ერთად დიდი მადლობა